ალიო, რავი შენ რა ვახარ? მაგრა გამიყარდა რო დარეკე შენ ძმობას ვიცავე. მაგრამ აუ ძალიან კი სვანეთში ვარ, კი ძალიან მაგარი მთებია, მაგარი კლდეები, მდინარეები, ცხოველები, შენ ძმობას ვიცავარ. კი დათვი, კი ჟირაფები, პინგვინები, სირაქლემები დარბიან, ე, ხო არ გაჟრიალებ, ჩემი ძმა. რა ჟირაფი, ჩემი ძმა? ვაიმე შენ ძმობას ვიცავარ, ფარში მოგი მელაპარაკება ეხა. ეხა მელაპარაკება. მაგარი სერიოზულ. ე, ჩემი ძმა. რო იცადე რაღაცა სერიოზული მოვიღე. ჩემი ძმა. კი, დაგირებ. ფარშევანქის მუშტი გინახია შენ? რა ფარშევანქი შენ ხო არ უბერავ ჩემი ძმა? სად მიდიხარ? აუ ძმურად კუდი გაშალე რა. ბიჭო, შენ ჩემი დედას ვიცავ, გინდა ისე გაგშალო, რომ ვაფშე ვეღარ დაიკეცო ცხოვრებაში? სად მიდიხარ შენ ვაფშე? აუ კუდი გაშალე ძმურად. არა რა კუდი გაშალე რა. ბიჭო, შენ ხო არაფერი გექნება? შენ გელაპარაკები, შენ ჩემი დედას ვიცავ. სად მიდიხარ ნუ გეკითხები? თბილისში. ხო? ხო.